მიყვარხარ გენდობი მე იმედები სიცოცხლე ცხოვრება ჩემო წარსულის აჩრდილს ვესაუბრები სული და ძვლები გამითბე მზეო სარკიდან ბებერი თვალები მიმზერს გული ბავშვის მაქვს ისევ ამ ქვეყნად ყველა ოცნება ამიხდა დილა ისევ გამითენდა მზისფერ გავჩნდიდა თვალები ფართოდ გავახილე დედა შემეგება უმალ მასწავლა ბავშურა ტიტინით ლაპარაკი ღმერთი შემაყარა გულმა მას შემდეგ მოვდივარ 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 დავლაშქრემთა ზღვა და ბარი ახლა შევერცხლილი ვდგავარ თქვენს წინაშე უფალმა გამიღო კარი წავიდა გაფრინდა ეხ ახალგაზრდობა სულში შემოდგომა ჩადგა ზამთარს ველოდები სადწავა სადწავა ვიცი გზაშია და მოვა მერე მადლიერი ლოცვა დავიღურები მერე ავენთები ცეცხლად მერე სიყვარულში გავეხვევი მერე ისევ მოხვალ ჩემთან